მოგესალმებით, ტიაჯის შეფილუკა ნაჭყებია, რომელიც საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობადი მამაკაცია ქორწინდება. მან რჩეულთან ერთად გამოაქვეყნა ფოტო და დაწერა, რომ მის ცხოვრებაში ახალი საწყისების დროა. Როგორც ირკვევა ცნობილმა შეფმა, მეორე ნახევარს ხელი სთხოვა და წყვილი დაინიშნა. მიუხედავად იმისა, რომ ლუკა ნაჭყებია არც ერთ გადაცემაში არ საუბრობს საყვარელ ქალზე, უკვე წლებია მათი სიყვარულის ისტორია სოციალურ ქსელებში ცნობილია. წყვილი ინსტაგრამზე საკმაოდ აქტიურია. Шефи ერთხელ უკვე იყო დაქორწინებული, თუმცა მის ყოფილ მეუღლეზე არასდროს უსაუბრია. Ჯერჯერობით უცნობია, როდის და სად გაიმართება ქორწილი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.